კარლო გიორგაძის სახელობის ტურნირი გაიმართა დღეს გოგონათა და ვაჟთა შორის მძლეოსნობაში. ტურნირში მონაწილეობა მძლეოსნობის სპორტული სკოლის 80-მა აღსაზრდელმა მიიღო. ორ ასაკობრივ კატეგორიაში სპორტსმენები ერთმანეთს 60 და 100 მეტრიან დისტანციაზე დაუპირისპირდნენ. კარლო გიორგაძეს წელს 90 წელი შეუსრულდა. იგი დღემდე ახალგაზრდა სპორტსმენების აღზრდითაა დაკავებული. გამარჯვებულ სპორტსმენებს ხვალ გამოავლენენ. ტურნირი აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის ორგანიზებით ჩატარდა. ორი კონკურენტი მყავდა, ერთ-ერთი იყო ჩემი სკოლელი, რაც ძალიან ასე ვთქვათ, ცუდი იყო, მაგრამ დავძლეთ ეს შესაძლებლობა და გადავედი ფინალში. იმიტომა ეს, რომ დამაფასენდა 90 წელი. ცოტა მუშაობის სტაჟი დიდი მაქვს. ვეცდები, რომ სიცხვილი ავჭამო და ვიმუშავო კიდევ რამდენიც შემიძლია. ჭირდება დაროშკა, სტადიონი, პირობები, გასახლელი, დუში და მოგთხოვონ მაშინ ყველაფერი, რაც კი შეიძლება. ჩვენ ასეთი ღვაწლმოსილი ადამიანების შრომას და ღვაწლს არასოდეს არ დავივიწყებთ და სათანადოდ დავაფასებთ. ესაც ჰქონდა ქალაქის მერთან საუბარი, ბატონ გიორგი ერმაკოვთან, და გეგმავთ, რომ ან მძლეოსნობის მანეჟი აშენდეს ბათუმში, ან და კიდევ სტადიონი მძლეოსნობის.